ნინო ქათამაძისა და ჯგუფ ინსაიდის კონცერტმა ფილარმონიაში ანშლაგი ჩაიარა. Მუსიკოსებმა პუბლიკის წინაშე კომპოზიციები ახალი ალბომიდან შეასრულეს. Როგორც ყოველთვის, ნინო ქათამაძე მსმენელთან ყველაზე ახლოს იყო. მომღერალი დარბაზში რამდენჯერმე ჩავიდა. Რამდენიმე კონცერტი, სულ არ ზადებოდი ამ კონცერტის შინაგანი ცენაზე, რომ იდექი ხედავდი ხან, ხან რაღაც კურთხეს, ხან, ხან გეირას ვერ ვატევდი, სულ მინდოდა რომ თქვენთან შეხვედრა მეგრძო. დიდი მადლობა. თბილი და სიყვარულით სავსე მუსიკა. ნინო ქათამაძე როგორც ყოველთვის მსმენელთან ყველაზე ახლოს იყო. მხოლოდ იმიტომ, რომ ემოციის სიტყვებით გადმოცემა ხანდახან უჭირს, კომპოზიციების ნაწილში სიტყვები საერთოდ არ არის. Green, ახალი ალბომი, რომელიც ბერლინში ჩაიწერა, ქართველი მსმენელისთვის ძალიან ახლობელი და საყვარელი გახდა. უდიდესი ენერგია და გრძნობა, რომელიც მთელ დარბაზს მოედო. ნინო ქათამაძე და ჯგუფი ინსაიდი ქართულ სცენაზე ამჯერად მწვანე ფერით წარსდგნენ. Საოცრება იყო, სითბოს ფქოველია, თვითონ ჯგუფიდან ნინო ზოგადად. ნიჭის ფესტივალი და ზეიმი იყო დღევანდელი. კონცერტი არის ფანტასტიკური, გენიალური ყოველთვის. ნინოს კონცერტი არის ყოველთვის, რომელსაც ველოდები ხოლმე წელიწადი. და არის ძალიან დიდი მადლობა ნინოს, რომ არსებობს. მიყვარს ძალიან, მიყვარს. მე ჩემს სამყაროს ჩემ ენაზე ვგრძნობ, როდესაც მღერი ერთადერთი სურვილი მაქვს. მოვასწრო იმ სითბოსა და ენერგიის გაცემა, რაც ჩემშია. სწორედ ამ ენერგიითა და ყველაზე განსხვავებული შესრულების სტილით მოახერხა ის, რომ კონცერტზე მისული თითოეული სტუმარი ნინო ქათამაძესთან ერთად მღეროდა. კონცერტის დროს, როდესაც თვალებს ახალს და უამრავ ხალხში ერთი მაინც მისგან რაღაც ახალს ელოდება, ენერგია ახლიდან მოდის და შემდეგ ისევ ხალხს უბრუნდება. იქ სადაც მხოლოდ სიყვარული და სითბოა, ნინო ქათამაძის მუსიკამ სტუმრების სადღაც შორს ამოგზაურა. ორკესტრის აკომპანიმენტმა და ნიას დიასამიძესთან ერთად შესრულებულმა კომპოზიციებმა ქართულ მსმენელს ერთი ყველაზე თბილი დღე აჩუქა. შედგა ის, რასაც სახელი სიტყვაში არ დაეტევა. არ ვიცი, მე ვარ ბედნიერი ადამიანი, მე ვყავს უმაგრესი ჯგუფი, მე ვცხოვრობ ყველაზე მაგარ ქვეყანაში და მე ვყავს ამ ქვეყანაში ყველაზე მაგარ ჯგუფი. საქართველოში მაინც ხომერად ხდება, ყველაფერი რაღაც განსაკუთრებული არის აქ. თუმცა აქ უკრავ ყოველთვის უფრო მეტად ღელა, უფრო მეტი პასუხისმგებლობა, რაღაცნაირად ესეა. წრფელი და ემოციური მუსიკა, თითოეული მელოდია თავის ისტორიას ყვება, ხანდახან სიტყვების გარეშეც. ნინო ქათამაძე და ჯგუფი ინსაიდი ყოველ კონცერტზე ცდილობენ, რომ დიდი სიყვარული გასცენ. მნიშვნელობა არ აქვს, ერთ სიმღერაში ასრულებენ თუ უფრო მეც. ეს კონცერტიც ქართველი მსმენელისათვის ერთი დიდი სიყვარულის დღე იყო.